Ეთერში ეს აქმის კურსი, მე სალომე მეცხვარიშვილი ვარ და ბიზნეს და ეკონომიკურ სიახლეებს BMG-ს გუნდთან ერთად გაცნობთ. Უკრაინაში ომის შემჩერებელი არავინ არ არის, ეკონომიკური სანქციები კი არაეფექტური საშუალება. Ასეთია საქართველოს პრემიერ-მინისტრის შეფასება რუსეთ-უკრაინის ომთან დაკავშირებით. Მერე რა რომ სანქციებმა მართლაც იმუშავა, რუბლი გაუფასურდა და საფონდო ბირჟებიც ვერ იხსნება. რუსეთ-საერთაშორისო კომპანიები კი რუსულ ბაზარს ტოვებენ. Მერე რა რომ ამ სიტუაციამ მოსკოვის მოლაპარაკების მაგიდასთანაც კი მიიყვანა. Სულ რამდენიმე წუთში ამაზე დეტალურად მოგიყვებით. ირაკლი ღარიბაშვილი კი დღეს კიდევ ერთხელ შეეცადა დავერწმუნებინა რომ საქართველოს რუსეთ სანქციები არ უნდა დაუწესოს. Რადგან არც მეტი არც ნაკლები მილიონი ქართველი ცხოვრობს მეზობელ ქვეყანაში და მათგან ფულადი გადმორიცხვები ყოველწლიურად 500 მილიონი დოლარია. პრემიერი ამბობს, რომ საქართველოს ეკონომიკისთვის რუსეთი მნიშვნელოვანი პარტნიორია. დიახასეც არის მეორე უმსხვილეს სავაჭრო პარტნიორად დღეს სწორედ ჩრდილოელი მეზობელი გვევლინება. ამაში კი ხელისუფლების წვლილი დიდია. თუმცა პრემიერ-მინისტრი ამას არათუ სისუსტად პირიქით, დადებით ფაქტორად ასახელებს და ხაზს უსვამს, რომ ქართული ოცნების წვლილს რუსული ბაზრის გახსნაში ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა. Ამ გამოსვლის პარალელურად ღარიბაშვილი ამბობს, რომ საქართველოს ხელისუფლება უკრაინის მხარდასაჭერად ყველაფერს აკეთებს. Რუსული რუბლი კი ამასობაში ისტორიულ მინიმუმამდეა გაუფასურებული. მსხვილი რუსული ბანკების სვიფტიდან ჩახსნისა და რუსეთის ცენტრალური ბანკისთვის აქტივების გაყინვის შესახებ გადაწყვეტილების გამოცხადების შემდეგ რუსეთში პირველივე დღეს პანიკური ვაჭრობა დაიწყო. 1 დოლარი 107 რუბლი ღირს, რაც 24 საათში 27%-იანი გაუფასურებაა. რუსეთის უკრაინაში შეჭრის შედეგად რუბლმა ღირებულების 30%-ზე მეტი დაკარგა. ასეთი გაუფასურების ფონზე ქვეყანაში რეკორდული ინფლაციის საფრთხეში იქნა, რის გამოც დღესვე რუსეთის ცენტრალურმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი 9.5%-დან 20%-ამდე გაზარდა. Ყველაფერთან ერთად რუსეთში საფონდო ბირჟის გახსნა გადაიდო. Რუსეთში საბანკო სავაჭრო პანიკა გამოცხადა მოსალოდნელი და დღეს ქვეყნის საფონდო ბირჟის გახსნა 16 საათამდე მოსკოვის დროით 15 საათამდე გადაიდო. იქამდე კი კომპანიები ამზადებდნენ გეგმებს, რა მოიმოქმედონ რეკორდული ბარდნისა და ბირჟის სრული კოლაფსის შესარბილებლად. Ამასობაში სემეკმა თელასა და თელმიკოში დარღვევები აღმოაჩინა საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისია სწორედ დღეს ისმენს კომპანიების შემოწმების შედეგებს, რომელიც 3 თებერვალს დაიწყო. მიზეზი მოქალაქეების საჩივრები გახდა, სადაც აბონენტები ამბობდნენ, რომ მათ ელექტროენერგიის არაადეკვატურად გაზრდილი გადასახადი მიუვიდათ. რა გადაწყვეტილება მიიღო სემეკმა და დაჯარიმდებიან თუ არა თელმიკო და თელასი, საქმის კურსის ეთერში სემეკის თავმჯდომარე დავით ნარ გერმანია გვერდდება. ბატონ დავით, ძალიან დიდი მადლობა დროისთვის. ვიცი რომ აი ახლა შესვენებაა სხდომაზე და ვისარგებლებთ ჩვენს ბოლო ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენს მაყურებელს. Რა დარღვევები აღმოაჩინა სემეკმა თელასა და თელმიკოში, მოკლედ რომ შევაჭამოთ. კომისიის ხომაზე გადაწყვეტილება თელასის დაჯარიმებასთან დაკავშირებით უკვე მივიღეთ და გამოცხადდა შესვენება, რათა თქვენი ეთერის მეშვეობით მივაწოდოთ სწორედ ჩვენს თანამოქალაქეებს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რა იქნა აღმოჩენილი და რა ტიპის რეაგირება მოყვა ამ ყველაფერს. როგორც იცით, მარეგულირებელი კომისია 3 თებერვლიდან მოყოლებული თითქმის 1 თვის განმავლობაში სწავლობდა ორივე კომპანიაში, როგორც თელასში, ასევე ელექტრომიმწოდებელ კომპანიაში თელმიკოში არსებულ მდგომარეობას და რიცხვებთან დაკავშირებით. ჩვენ მა სპეციალურმა ტექნიკურმა ჯგუფმა შემთხვევითი შერჩევის პრინციპით შეამოწმამ რიცხველები ლაბორატორიულად, ამისთვის გამოვიყენეთ თელაში არსებული ლაბორატორია. გარკვეული ნაწილი რიცხველებისა იყო ხარვეზიანი, რაზეც ასე თქვათ თითო მომხარებლებიც ნაკეთებდნენ საეჭვო განცხადებებს ჩვენთან. გარდა ამისა ჩვენ შევისწავლეთ თითო მშუალოდ რიცხველების წაკითხვის ბიზნეს პროცესი, თუ როგორ მიმდინარეობდა ეს ყველაფერი. შევისწავლეთ ასევე სატრანსფორმატორო პუნქტები, ამ სატრანსფორმატორო პუნქტებში მიღებული ენერგია, რომელიც მერე უკვე ნაწილდებოდა მომხმარებლებში და მოხდა ტრანსფორმატორის მიერ გაცემული ენერგიის შედარება ჯამში აბონენტებისთვის დარიცხულ ენერგიასთან.
ასევე ჩვენ შევისწავლეთ მონაცემთა ბაზების ფორმირება, SMS-ების დაგზავნასთან დაკავშირებული პროცესი, ერთი სიტყვი, მთელი ბიზნეს პროცესი იქნა შესწავლილი და რიცხვებთან დაკავშირებით. აღმოჩნდა, რომ ზოგიერთ შემთხვევაში წამკითხველები, რომლებიც უნდა მისულიყვნენ ადგილზე, იყვნენ მისული, წაიკითხეს დეკემბრისთვის მონაცემები, როცა ნოემბრიდან დეკემბრამდე მოხმარებული ენერგიის წაკითხვა ხდებოდა და შემდეგ უკვე დეკემბრის მეორე ნახევრის მონაცემები ზოგიერთი მათგანის მიერ ადგილზე არ იქნა წაკითხული და პირობითი დარიცხვები განხორციელდა. გარდა ამისა, ბატონ დავით, ალბათ ეს გარღვევების სია საკმაოდ ვრცელია და ჩვენ ძალიან ცოტად რო გვაქვს სამწუხაროდ, თუმცა გპირდებით ამ თემას აუცილებლად გავშლით კიდევ საქმის კურსის და BMG-ის სხვა ეთერებში. ჯარიმა ახსენეთ თქვენ, რა არის ჯარიმის მოცულობა და თვითონ კომპანიის არგუმენტაცია რა იყო ამ შემთხვევაში? რატომ ფიქსირდებოდა აღნიშნული დარღვევები? Arastori დარიცხვები, პირველ რიგში ამას ვიტყვი, arastori დარიცხვა ყველა გაკორექტირდა 10000-მდე ესეთი arastorat განხორციელებული დარიცხვა იყო და ვისაც ზედმეტად აქვს გადახდილი თანხები მომდევნო თვის გადასახდელების ანგარიში, ეს თანხა ზედმეტობაში დაუჯდათ მათ და გაიქვითება ავტომატურ რეჟიმში. რაც შეეხება ჯარიმას, ჩვენ გამოვიყენეთ კანონით გათვალისწინებული ჯარიმის მაქსიმალური ოდენობა 75000 ლარი. Gasul წელს ჩვენ თელასი დაჯარიმებული ყავს 50000 ლარით. Თავად კომპანიის არგუმენტები რა არის, ბატონ დავით? Რატომ იყო აღმოჩენილი ის ხარვეზები? Იმიტომ რომ ისინი საუბრობდნენ მანამდე, რომ სისტემურ ხარვეზებს მათთან ადგილი არ ჰქონდა. Შეიძლება თუ არა ჩაითვალოს ეს სისტემურ ხარვეზებად, რაც თქვენ ჩამოთვალეთ უკვე? Კომპანიის განმარტებით, კომპანია იყო დღეს ჩართული კომისიის ყომაზე, მათი განმარტებით ეს არ არის სისტემური ხასიათის და ასე ვთქვათ ადამიანურ ფაქტორთან არის დაკავშირებული. მცირე დინაწილი მართლაც არის ადამიანურ ფაქტორთან დაკავშირებული, როცა მონაცემების შეყვანის დროს შესაძლოა შეცდომა დაუშვას ან თქვათ აღების დროს წამკითხვა, მაგრამ როცა ერთი თვის მონაცემი შეიყვანა ბაზაში და მეორე თვე პირობითად დაარიცხა და ზუსტად იგივე ასე თქვა დარიცხვა განახორციელა, ან მას ევალებოდა ადგილზე მისულიყო მრიცხველი წაეკითხა და პირობითად ასე თქვა მისივე სახლში შეავსო აღრიცხველმა, ხო, ეს არის სწორედ ჩვენი აზრით სალიცენზიო პირობების დარღვევა და ამას მოყვა შესაბამისი დაჯარიმება. Დიახ, ძალიან დიდი მადლობა ბატონო დავით, ცემეკის თავმჯდომარე დავით ნარმანია საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. Მან გითხრა, რომ ბოლო გადაწყვეტილებით ცემეკმა თელასი 75000 ლარით დააჯარიმა. Საქმის კურსი ამ დროისთვის დასრულებულია, 17 საათსა და 40 წუთზე ვაგრძელებთ პირდაპირ ეთერში მუშაობას. Დროებით.